მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ნუტრიმაქსის საკვების გამოყენების ვიდეო ინსტრუქციას, სადაც ვისაუბრებთ ხუთი სახის უნივერსალურ პროტეინოვან კონცენტრატზე, რომელიც გამოიყენება ფრინველის სტარტის, გროუერის და ფინიშის ფაზის საკვების დასამზადებლად. ეს კონცენტრატები შეიცავს ფრინველისთვის საჭირო ამინომჟავებს, ვიტამინებს, მინერალებს და მისი დაფქვილ სიმინთან შერევით ვიღებთ სრულყოფილ საკვებს, რაც უზრუნველყოფს ეფექტურ ზრდას და იმუნური სისტემის გაძლიერებას. Red Max 30%-იანი კონცენტრატი შექმნილია სპეციალურად ადგილობრივი სოფლის ქათმებისათვის. მისი დაფქვილ სიმინთან შერევით ფერმერს შეუძლია სტარტის, გროუერის და ფინიშის ფაზის საკვების დამზადება. სტარტის შემთხვევაში 36% კონცენტრატი ერევა 64% სიმინდს, გროუერის შემთხვევაში 33% კონცენტრატი ერევა 67% სიმინდს, ხოლო ფინიშის შემთხვევაში 30% კონცენტრატი უნდა შეურიოთ 70% სიმინდთან. Broiler Max Premium 30%-იანი კონცენტრატი მხოლოდ გროუერის და ფინიშის ფაზის საკვების დასამზადებლად გამოიყენება. აღნიშნული კონცენტრატის დაფქვილ სიმინდთან შერევით ვიღებთ სრულფასოვან საკვებს, რომელსაც ბროილერი მაქსიმალურად ითვისებს, აძლიერებს იმუნურ სისტემას და ფერმერს მაქსიმალურ შედეგს აღებინებს ნაკლები დანახარჯებით. როსინ 30%-იანი კონცენტრატი არის უნივერსალური საკვებდანამატი, რომლის დაღერღილ სიმინდთან შერევით გეძლევათ შესაძლებლობა დაამზადოთ ბროილერისთვის საჭირო სრულფასოვანი საკვები სტარტის, გროუერის და ფინიშის ფაზის ფრინველის ეფექტურად გამოსაზრდელად. Brown Mix 30%-იანი კონცენტრატიც მორგებულია ბროილერის მოთხოვნებს სტარტის, გროუერის და ფინიშის ფაზაში. აღნიშნული კონცენტრატის დაფქვილ სიმინდთან შერევით ვიღებთ მზა კომბინირებულ საკვებს, რომელიც უზრუნველყოფს მაღალ დღიურ წონამაზს ნაკლები დანახარჯებით. ამ კონცენტრატის გამოყენება მარტივია, რადგან შესაძლებლობა ეძლევა ფერმერს საჭირო საკვები მხოლოდ დაღერღილ სიმინდთან შერევით მიიღოს. სასურველია პირველი 7 დღის განმავლობაში წიწილი იკვებებოდეს პრესტარტერით, რომლის გამოყენებით ბროილერის წიწილა 7 დღის განმავლობაში მინიმუმ 200 გრამს აღწევს. გრანულირებული პრესტარტერის გამოყენება ხელს უწყობს მომნელებელი სისტემის სწრაფად ჩამოყალიბებას, ადრეულ ეტაპზე აძლიერებს წიწილის იმუნიტეტს, რაც შემდგომში ხელს უწყობს ბროილერის მაქსიმალურ ზრდას. ყველა ზემოთ ჩამოთვლილი პროდუქტი დამზადებულია თანამედროვე ტექნოლოგიებით და აკმაყოფილებს საქართველოსა და ევროკავშირის სტანდარტებს. მათი გამოყენება ხელს უწყობს ფრინველის ზრდას და ამცირებს ფერმერის დანახარჯებს. კონცენტრატებში შემავალი საზრდო ნივთიერებები გვეხმარება ბროილერის ეფექტურად გამოზრდაში ზრდის სხვადასხვა ეტაპზე. გაითვალისწინეთ, რომ მაქსიმალური შედეგის მისაღებად აუცილებელია დავიცვათ ფერმაში ბიოუსაფრთხოება და ვაკონტროლოთ ფრინველის ჯანმრთელობა. სწორად შერჩეული საკვები ფაზები უზრუნველყოფს ნაკლები დანახარჯებით მიღებულ მეტ შედეგს. კვების შემდგომი ვიდეო ინსტრუქციების სანახავად დაასკანერეთ შესაბამის პროდუქტზე დატანილი QR კოდი, ან მიყევით ვიდეო ინსტრუქციას, არ დაგავიწყდეთ გამოიწეროთ არხი, გაგვიზიაროთ თქვენი ინტერესები და შეკითხვები კომენტარებში.